Kobuletis Khandazmulta Centris beneficiarebs municipalitetis akhalgazrduli ganqopilebis mier sasursate paketebi gadaetset. Centris mtavar mimartulebas moqutsda sazgvadeobashi integratsia mati uflebebis datsva da advokatireba tsarmoadgens. Moqutsda gasamkhneoblat tardeba poeziis, yumoristuli sagamoebi, ekskursiebi, dghemandeli ghonizieba moqutsebse da akhalgazrdeb shoris mcidro kavshiris damqarebas. Mat problemebze saubars mieqna. Akhalgazrdulma ganqopilebam asotsiatsiis 30 moqutsi pativis მის ნიშნად 30 ლარიანი სასურსათე პაკეტები გადასცა. მსგავსი ღონისძიება სამომავლოდაც იგეგმება. შეხვედრის მთავარი მიზანი არის ხაზი გაესვას, თუ როგორ ურთიერთობაში უნდა იყოს ახალგაზრდა თაობა და უფროსი თაობა, უნდა ქონდეთ მჭიდრო კავშირი და ხანდაზმულები ყოველთვის უნდა გრძნობდნენ ახალგაზრდების თანადგომასა და მხარდაჭერას. შეხვედრის პარკლებში ხანდაზმულებს გადაეცემა სასაჩუქრე პაკეტები, რომელიც არის დაკომპლექტებული პროდუქტის ნაწარმისგან. აღნიშნული სასაჩუქრე პაკეტები სულ შეადგენს 30. ეს არის მცირე, მაგრამ შეგვიძლია დაუპირდეთ ამ ხანდაზმულებს, რომ მომავალში გაგრძელდება აღნიშნული სახის ღონისძიებები და ისინი ყოველთვის იგრძნობენ ჩვენ მხარდაჭერასა და თანადგომას. ასოციაციას 220-მდე ბენეფიციარი ყავს. ჩვენ აქცენტი გავაკეთებთ აქტიურ ბენეფიციარებზე, 30 ადამიანზე, რომელიც ხშირად არის ჩართული რაღაც სახის ღონისძიებებში, არიან პოეტები, აი შემოქმედებითაც ვინც უდგება ამ ორგანიზაციას და ვიცად შემოქმედებითაც ვტვირთავთ სხვადასხვა ღონისძიებებს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა კობულეთის გამგეობას, რომ ასეთი ლამაზი დაუვიწყარი დღესასწაული მოგვიწყო ჩვენ. მოგაქცია ყურადღება. არ დაიკარგება ესეთი დიდი მადლი. ალბათ საჩუქრებსაც გამოგცემენ ასე გითხრეთ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ჩვენ აქ ამ ასოციაციაში გვგრძნობთ თავს ძალიან მშვიდად, ძალიან კარგად. გვიხანგრძლივებენ სიცოცხლეს.